ის რომ თბილისი ვახტანგ გორგასალმა დააარსა ლამაზი ლეგენდაა, მაგრამ მხოლოდ ლეგენდა. სინამდვილეში ვახტანგ გორგასალმა უკვე არსებულ ქალაქში გადმოიტანა დედაქალაქი მცხეთიდან. ანუ თბილისი მანამდეც არსებობდა. თუმცა ის რომ ქალაქის გაჩენაში აქაურ ცხელ წყალს დიდი წვლილი ჰქონდა შეტანილი, ესეც ფაქტია. ძველი მესაქონლეები პირდაპირ მიწის გულიდან ამომავალ გოგირდის წყალში ტყავს იოლად ამუშავებდნენ. ეს იზიდავდა მესაქონლეებს თბილისის თავდაპირველ კერაზე. ამასთან ერთად მტკვრის კალაპოტი ძალიან ვიწროვდებოდა მეტეხთან, რაც მაშინდელი შეზღუდული საინჟინრო ტექნიკის გათვალისწინებით ძალიან ამარტივებდა ნაპირიდან ნაპირზე გადასვლას. და ბოლოს, ამავე ადგილას ზუსტად აბანოთუბნის თავზეა აღმართული სოლოლაკის კლდოვანი ქედი, რაც უმნიშვნელოვანესი იყო თავდაცვისთვის. დუღარე წყალი, ნაპირის ხელსაყრელი რელიეფი და თავდაცვის პოტენციალი იყო ის სამი მიზეზი, რაც საფუძვლად დაედო თბილისის გაჩენას. ამის შემდეგ ქალაქი გაფართოვდა ორი მიმართულებით: მტკვრის აღმა კალასკენ და მტკვრის გადაღმა მეტეხისკენ. და მთელი საუკუნეების განმავლობაში რუსეთთან შეერთებამდე თბილისის ძირითადი ლოგიკა იყო ქალაქის თავდაცვა. მე-19 საუკუნე, ანუ იმ თბილისის პრაქტიკულად დასაწყისი, რომელშიც დღეს ჩვენ ცხოვრობთ. დავიწყოთ კითხვით, რა დახვდა რუსულ მმართველობას 1800 პირველ წელს, როცა შემოვიდნენ. ქალაქ გეგმარების თვალსაზრისით თბილისი პრაქტიკულად არ იმართებოდა, ცხადია დოკუმენტაცია არ არსებობდა. თბილისი დახვდა რუსულ მმართველობას ვიმეორებ ტიპური აზიატური ქალაქი, ანუ აზიური ქალაქი თუ გნებავთ. ეგრეთ წოდებული ლანდშაფტური დაგეგმარებით, ანუ რეგულარული დაგეგმარება ცხადია არ იყო, მორგებული იყო ლანდშაფტს დაგეგმარება. ბანიანი სახლების სისტემით, შიგადაშიგ დარბაზები, საცხოვრებელი და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ჭკვიანურ გზას მიმართეს იმ დროინდელი მმართველებმა, რომ ასე ვთქვათ, მიატოვეს ეს ძველი ქალაქი, დატოვეს როგორც არის, არ დაიწყეს დანგრევა, თუმცა გარკვეული ნაწილი იყო დანგრეული აჰმადხანის შემოსევის შედეგად 1795 წელს და შექმნეს ახალი თბილისი. აი დღევანდელი თქვათ მთაწმინდის უბანი რომ არის, რუსთაველი, იმდროინდელი გოლოვინის პროსპექტი და ასე შემდეგ. რუსების შემოსვლის შემდეგ ქალაქი გაფართოვდა, მაგრამ ლოგიკა არ ჰქონდა. ერთადერთი ლოგიკა იყო სიმშვიდე და გაფართოვება, მაგრამ ქაოტურად ვითარდებოდა ხოლმე. თუ იყო მთავარმართებელი ან მეფის ნაცვალი ურბანულ საკითხებში გარკვეული, ლოგიკა ახასიათებდა კარგი, მაგალითად სოლოლაკი, პლეხანოვის ანუ კუკიაჩუღურეთის ტერიტორია, რომელიც არის რეგულარული ქსელი და ეს არის დამსახურება კარგი, ძალიან კარგი ურბანისტის მეფის ნაცვალ ვორონცოვის დამსახურება, მას ესმოდა ურბანისტიკა კარგად და შესანიშნავი გადაწყვეტილებები მიიღო. მაგრამ ვისაც არ ესმოდა, ის კარგად ვერ ავითარებდა. იყო ქაოტური განაშენიანებაც ნაძალადევი ნახალოვკის რაიონი, რომელიც პირდაპირ რკინიგზამ გააჩინა. და ასე შემდეგ, მაგრამ გეგმა რაიმე ღერძი ამ ქალაქს არ ქონია, გარდა იმისა, რომ ვითარდებოდა, ბურჟუაზიულ ქალაქად გადაიქცა, კავკასიის ცენტრი იყო. ერთ-ერთი პირველი ქართული დოკუმენტი, რომელიც ქალაქ გეგმარების ამ პრობლემას ეხება, ილია ჭავჭავაძეს ეკუთვნის, რომელიც 1878-ში წერს. თბილისმა უნდა შეადგინოს და დაამტკიცოს პლანი, რომელზედაც ქალაქი წარმოდგენილი უნდა იყოს ისე, როგორიც მომავალში უნდა იქმნას. ამ უკანასკნელს პლანზედ უნდა დანიშნული იყოს ის ქუჩები, რომელნიც უნდა გასწორებულ და გაფართოებულ იქმნან. ის მოედნები, რომელნიც გაგანიერებას საჭიროებენ. ის ადგილები, წყლის სანაპიროები, წყლის კუნძულები, საცაბაღები, ბულვარები და ჭალაკები უნდა გაიმართოს და სხვა ამგვარი. ყოველივე ფეხის გადადგმა ამ პლანის წინააღმდეგ სასტიკად აკრძალული უნდა იქმნეს და ვისაც ანახლის აშენება რისიმე უნდა,
ან ძველის განახლება მას ნება უნდა მიეცეს მხოლოდ ამ პლანის მიხედვითა. პლანს, ანუ გეგმას, რომელსაც ილია ჭავჭავაძე ამ წერილში მოიხსენიებს, ურბანისტები გენგეგმას უწოდებენ. შეიძლება ამას ერქვას გენგეგმა, თქვათ ინგლისურად მასტერ პლანი, შეიძლება სხვა რაღაც სხვა სახელები ერქვას, მაგრამ არსი ერთია, რომ იდოს რაღაცა დოკუმენტი ქალაქგეგმარებითი, რის მიხედვითაც უნდა ხელმძღვანელობდეს ქალაქი თავის განვითარებაში. იმიტომ რომ ყველაფერს ჭირდება დაგეგმვა, ნებისმიერ აქტივობას ჭირდება დაგეგმა და მით უმეტეს ისეთი რთული და უზარმაზარი ორგანიზმის ცხოვრებას, განვითარებას და ზრდას, როგორც ქალაქია. 30-იანი წლების დამდეგს ახალგაზრდა ქართველი არქიტექტორების მონაწილეობით უკრაინელმა, კერძოდ კი უკრაინის მაშინდელი დედაქალაქის ხარკოვის სპეციალისტებმა შეიმუშავეს თბილისის პირველი გენერალური გენგეგმა, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა თბილისის განვითარების ახალ ეპოქას და მთლიანად განსაზღვრა მე-20 საუკუნეში ქალაქის განვითარებისა და მოწყობის მთავარი მიმართულებები. პირველი გენგეგმის მიხედვით უნდა მომხდარიყო ფართომასშტაბიანი გამწვანება ქალაქის პირა ფერდობების ტყით გაშენების, ასევე პარკების, სკვერებისა და გამწვანებული ზოლების შექმნით. სატრანსპორტო კომუნიკაციის დაგეგმვა და გამოსწორება, განსაკუთრებით კი უბნებს შორის სატრანსპორტო კომუნიკაციების გაუმჯობესება. ქალაქის მოსახლეობის ზრდა ახალი საცხოვრებელი რაიონების, ვაკის, საბურთალოს, ასევე დიღმისა და ნავთლუღის მიმართულებების განვითარების ხარჯზე. მტკვრის სანაპიროს რეკონსტრუქცია, როგორც სანიტარიული, ასევე ესთეტიკური მოთხოვნილებებიდან გამომდინარე. მოედნების, როგორც ქალაქის მაორგანიზებელი მთავარი კვანძების ფორმირება. წყალმომარაგებისა და კანალიზაციის პრობლემების გადაჭრა. პირველი გენგეგმის მასშტაბურობასა და საფუძვლიანობაზე მიუთითებს ცალკეული გადაწყვეტილებები, რომლებიც თბილისის ცხელი კლიმატის მოდელირებისკენ იყო მიმართული. მაგალითად, ქალაქის კლიმატის შესარბილებლად და წყლის დამატებითი რეზერვებისთვის პირველივე გენგეგმაში ჩაიდო თბილისის ზღვის პროექტი. პირველი გენგეგმის ავტორებს გააზრებული ჰქონდათ, რომ თბილისის კლიმატურ პირობებში გამწვანების ორგანიზებასა და აქტიურ რეგულირებას არა მხოლოდ სარეკრეაციო ესთეტური, არამედ ჯანსაღი ცხოვრებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა ჰქონდა. შედეგად, ქალაქის 10,000 ჰექტარი ტერიტორიიდან 6,500 ჰექტარი გამწვანებაზე მოდიოდა. (1922-36) წლებში, სანამ თბილისი ატარებდა ამიერკავკასიის ფედერაციის დედაქალაქის სტატუსს, ქალაქის ცენტრში აშენდა შენობები, რომლებსაც უნდა მოეხდინათ სოციალისტური დედაქალაქის ხასიათის ფორმირება. ამ ამოცანის შედეგად მნიშვნელოვნად იცვალა სახე თავისუფლების მოედნისა და რუსთაველის პროსპექტის მიდამოებში არსებულმა ადმინისტრაციულმა ცენტრმა. გაფართოვდა და პროსპექტის გაგრძელებად იქცა ყოფილი სასახლის ქუჩა. აიგო მთავრობის სახლის უკანა კორპუსი. მარქსიზმ-ლენინიზმის ინსტიტუტის, ანუ იმელის საქართველოს ფილიალის მონუმენტური შენობა. კავშირგაბმულობის სახლი. მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსი რუსთაველის პირველში. თბილისის თანამედროვე ქალაქად ჩამოყალიბება მისი გასაბჭოების შემდეგ იწყება. ახალი სამყაროსა და ახალი ადამიანის შექმნის იდეით ინსპირირებული სპეციალისტების მიზანია იდეალური ქალაქის მოდელი, სადაც მშრომელებს ექნებათ განათლების, მუშაობის, ცხოვრებისა და დასვენების პირობები. 30-იანი წლების დასაწყისისთვის თბილისის მოსახლეობამ 400,000 გადააჭარბა, თუმცა ქალაქის საბინაო ფონდის 98% ერთი ან ორსართულიანი სახლებისგან შედგება. ქუჩების უმრავლესობა კეთილმოუწყობელი იყო და არ აკმაყოფილებდა ინტენსიური სატრანსპორტო მოძრაობის მოთხოვნილებებს.
1935 წელს მტკვრის მარჯვენა ნაპირის 1225 მეტრი ელბაქიძის ხიდიდან კარლ მარქსის ხიდამდე ბეტონში ჩაისვა. მომდევნო პერიოდში გრძელდებოდა სანაპიროების მშენებლობა ორივე ნაპირის გასწვრივ, რაც ემსახურებოდა წყალდიდობების დროს ქუჩების დაცვას, მდინარის გასწვრივ მნიშვნელოვანი სატრანსპორტო მაგისტრალების მოწყობას, ქალაქის ცენტრალური მტკვრისპირა ნაწილის ესთეტიურ გაუმჯობესებასა და რიგი სანიტარულ-ჰიგიენური პრობლემების მოგვარებას. ყოფილი მადათოვის კუნძულის ადგილას მტკვარი ერთიან კალაპოტში მოექცა. მისი მარჯვენა ტოტი ამოიშრო და მოასფალტებულ მაგისტრალად გადაიქცა. ბოლშევიკების მოსვლის შემდეგ პირველი იყო ბერია, რომელმაც დაინახა გეგმაზომიერი და ასე ვთქვათ, სტრატეგიული განვითარების აუცილებლობა და მან დასახა სოციალისტური ქალაქის განვითარების გეგმა. 36 წელს შემუშავდა ძალიან დიდი დოკუმენტი, პირველი გენერალური გეგმა თბილისის განვითარების და ეს გულისხმობდა იმას, რომ უნდა გაშენებულიყო სოციალისტური თბილისი, ძველი თბილისიდან უნდა მოგლეჯილიყო ცენტრი, ანუ სოლოლაკიდან რუსთაველის გამზირი და ცენტრი უნდა მოგლეჯილიყო, წამოსულიყო გმირთა მოედანზე, რომელიც შექმნა ბერიამ, ეს იყო ვერეს ხეობა. და იყო ვერეს კალაპოტი და ეგ პირდაპირ შექმნა მოედანი მდინარეზე და მას სურდა რომ გმირთა მოედანი ყოფილიყო ცენტრალური არეალი და ვაკე და საბურთალო ყოფილიყო სოციალისტური, წინასწარ დაპროექტებული, ძალიან კეთილმოწყობილი უბნები რომ ყოფილიყო და ისინი ყოფილიყვნენ სამაგალითო უბნები, ეს უნდა ყოფილიყო სოციალიზმის დამარცხების, სოციალიზმის ბურჟუაზიაზე გამარჯვების სიმბოლო. კეთილმოწყობილი უბნები გამოვიდა, ძალიან წინასწარ დაპროექტებულად გაშენდა ეს ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა საერთო ჯამში კონკურენცია ძველ ქალაქს ვერ გაუწია, მაგრამ მოსაწონია თუ მოუწონებელია, ეს იყო პირველი გენგეგმა. ეს იყო პირველი ხელვა სტრატეგიული ქალაქის. თუ ქალაქის სტრუქტურას შევეცდებით და მივამსგავსებთ ადამიანის აგებულებას, ანატომიურს, გმირთა მოედანი არის სწორედ ნერვების კვანძი, შეიძლება ასე ითქვას. ახლა, ყველა მიცის რომ 6 სხივი შემოდის გმირთა მოედანზე, ეს თავისთავად ურთულესი ურბანისტული ამოცანაა. მოედანი არის პირშო სწორედ იმ პირველი გენერალური გეგმისა, აი ეს განაშენიანება, რომელიც მას, ასე ვთქვათ, გვირგვინად ედგა, ეს იყო დაახლოებით 1918 წლები. 11 სართულიანი ცირკის შენობა, ყოფილი ტბიიშტის შენობა, დღეს ტექნიკური უნივერსიტეტის პირველი კორპუსი და მართალია ცოტა ადრინდელია ზოოპარკი. მაშინ ქალაქგარეთ იყო გატანილი ვერეს ხეობაში, ეს არის 20-იანი წლების დასასრული, ბოლო 28-29 წელი დაახლოებით. ესე იგი, გადამწყვეტი ამ შემთხვევაში იყო ბზარდი რაიონის, პერსპექტივაში ბზარდი საბურთალოს რაიონის დაკავშირება რკინიგზის სადგურთან. ადრე ვერის დაღმართით დადიოდა ჩვენი წინაპრები სადგურში, წარმოგიდგენიათ რამხელა გზა იყო გასავლელი და გაიჭრა ეს, ასე ვთქვათ, ბორცვი გაიჭრა და ესე იგი თბილისმა მიიღო ესეთი ძალიან კომპოზიციურად შეკრული, ასე ვიტყოდი, ლანდშაფტური, ასე ვთქვათ, კვანძი. პირველი გენგეგმის დამტკიცებამდე არსებობდა ქალაქის განვითარების რამდენიმე ვარიანტი, რომელთაგან ერთ-ერთიც გულისხმობდა კოჯრის მიმართულების გაშლას. კოჯრის პროექტი მოიცავდა სოლოლაკიდან ბოტანიკური ბაღის გავლით კოჯრამდე სარკინიგზო მიმოსვლის გამართვას, რასაც ამ მონაკვეთის განაშენიანება უნდა მოჰყოლოდა. ამავე მიმართულებას ემსახურებოდა 1905 წელს გახსნილი ფუნიკულიორის სადგურიც, რომელიც თბილისის ახალ უბანში მგზავრების გადაყვანის ერთ-ერთი რგოლი შეიძლება გამختارიყო. კოჯრისკენ ლტოლვა ურბანისტული, ასე ვთქვათ, ეს არის მე-19 საუკუნე ჯერ კიდევ. აქ ძალიან დიდ როლს თამაშობს ის გარემოება, რომ თბილისის აუტანელ სიცხეს გაურბოდა
მეფის ნაცვლის მთელი აპარატი ამალა და ზაფხულს ატარებდნენ კოჯორში. ამდენად გზა იყო გაყვანილი, მეტნაკლებად მისაღები გზა და მაშინაც ვისაუბრეთ ჩვენ იმის თაობაზე, რომ პირველი საფოსტო მარკა რუსეთის იმპერიაში სწორედ ემსახურებოდა აი ამ მიმოწერას თბილისსა და კოჯორს შორის. ძალიან საინტერესო ფაქტია. ეწერა ამ საფოსტო მარკას ტიფლისკე გარაცკაია პოჩტა 6 კაპიკი. მაგრამ როგორც ჩანს ეს ფაეტონებით მოძრაობა არ იყო საკმარისი და მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20-ის დასაწყისში გაჩნდა იდეა გვირაბის გაჭრისა, რაც გაკეთა კიდეც, სოლოლაკის ქედი გაიჭრა და რკინიგზის გაყვანის. კომუნისტებმა ამას შეეცადნენ, რომ ხორცი შეესხათ აი პირველი გენგეგმის მიხედვით ამისათვის და დაერქვა კერგზა, ანუ კოჯრის ელექტროფესილური რკინიგზა. სამწუხაროდ არც ერთი არ განხორციელდა, თუმცა დღეს უკვე ჩვენ მოწვენი ვართ იმისა, რომ აი ეს აგარანი, შეიძლება ითქვას ზემო თბილისი და ზაფხული თბილისი თუ გნებავთ, უკვე ქალაქის შემადგენლობაშია. მეორე მსოფლიო ომმა გარკვეული შესწორებები შეიტანა თავდაპირველი გეგმის მთლიანად შესრულებაში, მაგრამ არ შეცვლილა ქალაქის განვითარების ძირითადი კონცეფციები. სწორედ ამ პერიოდში ნოყიერი ნიადაგი პოვა მოდერნისტულმა მიმართულებამ ქალაქ გეგმარებაში, რომელიც თქვათ გასაგებენაზე რო ავხსნათ, ცდილობდა რაღაცა ახალი ტიპის ქალაქის შეექმნა. კორბუზიეს ჰქონდა სწორედ ნასროლი ასეთი ლოზუნგი, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არქიტექტურა ან რევოლუცია. ანუ აფრთხილებდა მმართველ კლასს, რომ უნდა გამოეჩინა სოციალური სოლიდარობა უწინარესად საცხოვრისის თვალსაზრისით. და საბჭოთა კავშირი მოგეხსენებათ სოციალურ ამოცანებს აღენებდა პირველ პლანზე, ყოველ შემთხვევაში ფორმალურად და რიტორიკულად და ამდენად ჩვენი ქალაქები სწორედ ანარეკლია შეიძლება ითქვას კორბუზიანობის ასეთი მიმართულებისა. კორბუზიეთი საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობა საკმაოდ დაინტერესებული იყო. იმიტომ რომ კორბუზიეს იდეები კარგად ჯდებოდა საბჭოთა იდეოლოგიის და პროპაგანდის მიმართულებაში. რუაზონის გეგმა იყო, კორბუზიეს ქონა იდეა დაენგრია მთელი პარიზი და მთელი პარიზის მოსახლეობა ჩაეტია 7 თუ არ ვწდები თუ 9 რაღაც მეგა კორპუსში. ანუ უზარმაზარი, თქვათ ესეთი. ამან რა თქმა უნდა არ იმუშავა, მაგრამ უკვე გამოჩნდა ქვეყნები, სადაც თუ მთლიანად არა, ყოველ შემთხვევაში ამ გეგმის ელემენტები პრაქტიკულად განხორციელებადი გახდა და მათ შორის საბჭოთა კავშირი. 1948 წელს დაიწყო 50-იან და 60-იან წლებზე გათვლილი ახალი გენერალური გეგმის შემუშავება, რომელიც პირველის მოდიფიკაციას წარმოადგენდა. მეორე გეგმა იყო ორიენტირებული მექანიკურ ზრდაზე მოსახლეობის რაოდენობის და მილიონიან ქალაქად გადაქცევა სურდათ, იმიტომ რომ ბევრ მილიონიანი ქალაქი ცენტრისგან, მაშინ ხო ყველაფერი ცენტრალიზებული იყო, მოსკოვში იგეგმებოდა, ბევრ ხეირს მიიღებდა. დახმარებას ტრანსპორტის განვითარებისთვის, დახმარებას მშენებლობის განვითარებისთვის, გზების მშენებლობისთვის, რესპუბლიკების დედაქალაქებს შორის იყო აი პირდაპირ სოციალისტური შეჯიბრება გაჩაღებული, სად გაიხსნებოდა უფრო მეტი კინოთეატრი, სად გაიხსნებოდა უფრო მეტი ბიბლიოთეკა, სად გაიხსნებოდა მეცნიერებათა აკადემია, ერთ-ერთი პირველი ვიყავით, რომ მეცნიერებათა აკადემია გაიხსნა და ამით ძალიან თავს ვიწონებდით, მეტრო გაიხსნა და მეორე გენგეგმის უხეირობა იყო ქალაქის მოსახლეობის ხელოვნური ზრდა და დიდი ხეირი იყო მეტროპოლიტენი. უზარმაზარი მშენებლობა, უზარმაზარი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელსაც ვერასოდეს საქართველოს ვერ განახორციელებდა თავისი რესურსით, რომ მარა ცენტრიდან დახმარება. თბილისის მეტრო გაიხსნა. აი პირველი მგზავრები. სამოცდაათიანი წლებისთვის თბილისი უკვე მილიონიანი ქალაქია. გარეუბნების მზარდი მასივებით, მეტროპოლიტენითა და სხვა დიდი ქალაქებისთვის დამახასიათებელი ატრიბუტიკით. 70-იანი წლების დამდეგს დამტკიცდა თბილისის რეკონსტრუქციისა და პერსპექტიული განვითარების მესამე გენერალური გეგმა, რომელიც 2000 წლამდე პერიოდისთვის იყო გათვალისწინებული. უნდა გითხრათ, რომ აი ამ მესამე გენერალურ გეგმას
წინ უძღოდა ძალიან სერიოზული ძვრები ჩვენ საზოგადოებაში, საბჭოთა მთლიანობაში და საქართველოში, რა თქმა უნდა, ეს იყო ნიკიტა ხრუშჩოვის რეფორმები. უწინარესად საბინაო კომუნალურ მეურნეობაში. ამას ეს იყო კომპონენტი, ერთ-ერთი კომპონენტი ეგრეთ წოდებული ხრუშჩოვის ლეღმისა, შეიძლება ასე ითქვას. ესე იგი, რომელიც გარკვეულ ლიბერალიზაციას გულისხმობდა საბჭოთა საზოგადოების ადამიანისთვის პირობების შექმნას მეტნაკლებად და ისეთი კომპონენტის განვითარებას, როგორც იყო საცხოვრისი. უნდა ითქვას, რომ დიდწილად ეს მოხერხდა. ანუ აღმოიფხრა კომუნალური ბინები, პრაქტიკულად აღარავინ ცხოვრობდა უკვე სადღაც 70-იან წლებისთვის კომუნალურ ბინებში. ესე იგი, გაუმჯობესდა შიდა საქალაქო განსახლების პირობითად თქვათ ფორმულა, ანუ გახდა ფორმულა ერთი ოჯახი, ერთი ბინა, აღარ იყო კომუნალური. ესე იგი, გაუმჯობესდა შიდა დაგეგმარება, სანიტარიული პირობები, რა თქმა უნდა, ცალკე სანიტარიული კვანძი ყველას და პრაქტიკულად თუ საბჭოეთის პირველ ეტაპზე საცხოვრისთან მიმართება შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ბიოლოგიური მოთხოვნილების დაკმაყოფილება, ანუ არ გაიყინო, არ გაწვიმდეს. მეორე იყო უკვე გაცილებით უფრო მაღალი დონის და დემოგრაფიული პრობლემა გადაწყდა. აქ არ შეიძლება არ ითქვას, რომ ძირეულად შეიცვალა დამოკიდებულება მემკვიდრეობის მიმართ. 70-იანი წლებიდან დაიწყო თბილისობა დღესასწაული, როგორც ასეთი, ასე ვთქვათ, შეიქმნა მისი სცენარი და სცენარის ერთ-ერთი ნაწილი აუცილებლად უნდა ყოფილიყო ამა თუ იმ უბნის რეკონსტრუქციის ჩაბარება. შეიცვალა საბჭოთა საზოგადოება, თუ ადრე კულტურულ მემკვიდრეობად მოიაზრებოდა ძირითადად ეკლესიები, ძირითადად აი ურბანული მემკვიდრეობა ეს უფრო მოწიფული აზროვნების პროდუქტია, შეიძლება ითქვას და მისი აღიარებაც. და ეს იყო სწორედ 70-იან წლები, ვიმეორებ. მესამე გენგეგმა შემუშავდა 71 წელს. ეს იყო წმინდა წყლის სოციალისტური გეგმა. სადაც ყველა პარამეტრი იყო დათვლილი და ამ გეგმის ძირითადი ლოგიკა ის იყო, რომ ძალიან დაგრძელებული იყო თბილისი და დღესაც დაგრძელებულია მტკვრის დაღმა და განსაკუთრებით აღმა ქალაქი ასული და უნდათ მოსკოვის მსგავსად გაწელილი კომუნიკაციები დაემრგვალებინათ, ეგრეთ წოდებული კალცევაია ქალაქის გარშემო შეექმნათ და სურდათ რომ თბილისის ზღვა გამხდარიყო ცენტრი. თბილისის ზღვის, ეგრეთ წოდებული თბილისის ზღვის გარშემო ვითარდებოდა ასე ვთქვათ დიდი საცხოვრებელი უბნები. ნუ ამას ყოველ შემთხვევაში ნაწილი არქიტექტორების ვეწინააღმდეგებოდით, მეც მათ შორის, ვინაიდან მაშინ ვოცნებობდით გახსნილ დინამიკურ სისტემაზე, მაგრამ ეს შეუძლებელი იყო იმ პერიოდში, ვინაიდან ქალაქის არსებობა, ფუნქციონირება, ქალაქური ცხოვრება მოაზრებული იყო ადმინისტრაციული საზღვრების ფარგლებში. და უფრო გარეთ გასვლა წარმოუდგენელი იყო მაშინ. და ამდენად ესე იგი იძულებული იყო ქალაქმშენებლობის ასე ვთქვათ იყვნენ სპეციალისტები რომ ასე ვთქვათ განევითარებიათ თბილისის ზღვის გარშემო და ამის ასე ვთქვათ მინიშნება არსებობს კიდეც თუნდაც გლდანის სახით, მუხიანის სახით, შემდეგ უნდა განვითარებული იყო რაც არ მოხდა ავშნიანი, სუპანი, საჯეირნო, ლილო 2, ლილო და ასე შემდეგ. დაიწყო გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით, მაგრამ მოუსწრო ამ ყველაფერს პერესტროიკამ, კერძო საკუთრება შემოვიდა და ძალიან სოციალისტურად, უაღრესად სოციალისტურად დაგეგმილმა გეგმამ ვერ გაუძლო კაპიტალიზმის შემოჭრას, ანუ საერთოდ 80-იანი წლებიდან გეგმა კი არა ყველაფერი აირია ჩვენთან. და ამის შემდეგ დაისადგურა ქაოსმა. მას შემდეგ 80-იანი წლების შემდეგ თბილისი არის მეტისმეტად ქაოტური ქალაქი. თბილისის მესამე და დღეისთვის ბოლო გენგეგმის მნიშვნელოვანი ნაწილი არ შესრულებულა. ქალაქი არ განვითარდა თბილისის ზღვის გარშემო, რადგან ეს მის ბუნებრივ დინამიკას ეწინააღმდეგებოდა. თბილისის წყალსაცავის გარშემო ფორსირებული განაშენიანება მხოლოდ მკაცრად რეგულირებულ და გეგმიური ეკონომიკის პრინციპებით მართულ ქვეყანაში იყო შესაძლებელი.
ასეთმა კი საბჭოთა კავშირის სახით ბევრისთვის მოულოდნელად არსებობა შეწყვიტა.